უკანონო თვალთვალი მუდმივი შევიწროება დევნა მუქარამ არასასურველი კომუნიკაციის დამყარება და სხვა მსგავსი შემაწუხებელი ქმედებები შესაძლოა მალე კანონით დასჯადი გახდეს. იუსტიციის სამინისტრო ახალ კანონ პროექტზე მუშაობს, რომელიც ადევნების მსხვერპლთა დაცვას ისახავს მიზნად. თუ კანონი ძალაში შევა, ბევრი აბეზარი შეიძლება საბოლოოდ ციხეში აღმოჩნდეს. Sistematore khasiatis shevitroeba devna mukara adevnebaze mokle teksturi shetqopinebebi chetsuxebasa da kuchashi dakhodraze male politsiisatvis mimartva shesadzlebeli gaxdeba akhal kanon proekts romlis idea gaertianeba safaris ekutnis justitsiis saministro parlaments tsarudgens im shemtkhovashi tu mskhvelpli adevnebis gamo zlier psikhologiur stres ganistis da shishis gamo tskhovrebis tsesitsvlis mozaladi administratsiul pasukhisgebashi miechema pirveli shemtkhovisas sasjeli shesadzloa jarima an gamosastsorebeli samushao iqos ყოველ მეორე ხალხზე აქვს ეს პრობლემა. განსაკუთრებით ეს პრობლემა თვალს იჩენს, როდესაც წყვილი შორდება, ან ასევე არის შემთხვევები, როდესაც საერთოდ არანაირი განსაკუთრებული ურთიერთობა ორ ადამიანს შორის არ არსებობს, მაგრამ ვინაიდან ერთს აქვს აჟინებული სურვილი, რომ გარკვეული ურთიერთობა იქონიოს, ახორციელებს მსგავს გადაკიდებას. გადაკიდება იგივე სტალკინგის საერთაშორისო დაღიარებული ტერმინია. ეს შემაწუხებელ სატელეფონო ზარებს წერილობითი შეტყობინებების დატოვებასა და პირის ქონების დაზიანებას გულისხმობს. ეგრეთ წოდებული გადაკიდების მუხლი პროექტში შემდეგნაირადაა განმარტებული. არაკანონიერი თვალთვალი, განმეორებითი შევიწროება, დევნა, მუქარა, პირადი სატელეფონო ელექტრონული ან მესამე პირის მეშვეობით კომუნიკაციის დამყარება ან სხვა ქმედება, რომელიც მსხვერპლში იწვევს მძიმე ფსიქოლოგიურ სტრესს და მისი ახლობლის ან საკუთრების წინააღმდეგ ძალადობის გამოყენების საფუძვლიან შიშს და აიძულებს მსხვერპლს მნიშვნელოვნად შეცვალოს ცხოვრების წესი. Maka Tsivtsivadze qopilma meuglem Ilias Universitetshi studentebis tvalcin 2014 qlis oktombershi mokla mashin gairkva rom devnis gamo man politsias araertkhel mimarta. Uplebadamtsvelebi ixseneben rom bolodros mokhtari femitsidis shemtkhovebs titkmis qolotvis tsinustsrebda mkvlelis mkhridan ukanono tvaltvali daadevneba. Qolotvis tsdilobdit rom sapatrolo politsiistvis ese vtkvet gveizulebina rom mat reagireba gaeketebinat shedarebit daqebit etapze, rotsats khdeba soret ukanono tvaltvali shetsuxeba psikolo ლოგიური ესე ვთქვათ ზეწოლა, შანტაჟი და ასე შემდეგ, რაც ვერ ხდებოდა, იმიტომ რომ ერთ-ერთი წინაპირობა იყო ზუსტი და ძალიან კონკრეტული რეგულაციის არარსებობა. კანონ პროექტის იდეის ავტორები ამბობენ, რომ სტალკინგი ბიზნესთან სხვა ურთიერთობებში ხდება. კონკრეტულ რეგულაციაზე პარლამენტი სავარაუდოდ საგაზაფხულო სესიის განმავლობაში იმსჯელებს. დეპუტატები ამბობენ, რომ ცვლილებები აუცილებელია. უმცირესობაში კი თვლიან, რომ მხოლოდ კანონის მიღების მდგომარეობა ვერ შეიცვლება. საკანონმდებლო ვერკეტების შექმნა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. სხვა საკითხია, რამდენად ეფექტური იქნება და პატრული რამდენად ეფექტურად შეძლებს ამის იმპლემენტაციას, როგორც ციტრიან განხორციელებას და შესრულებას. ჩვენი კითხვები სწორედ ამას დაუკავშირდება და ამაზე იქნება დამოკიდებული ხარ და უჭერ თუ არა. ნახოთ პრაქტიკაში როგორი მუშაობს ეს ახალი ნორმები, რაც ეს ეგრეთ წოდებული ადევნება თვალთვალი, ანუ მოქალაქის პირად ცხოვრებაში დისკომფორტის შეტანა და მისი შიდა სიმშვიდის და მყუდროების დარღვა, რაც შეიძლება გამოიხატოს სხვადასხვა უკანონო ფორმით. ეს მართლაც არის ადმინისტრაციული სამართალდარღვევის სივრცე. ადევნებისა და უკანონო თვალთვალის შესახებ ხშირად მიმართავენ სახალხო დამცველის აპარატს. ომბუდსმენის ოფისში საკითხის კანონით რეგულირებას დადებითად აფასებენ. მნიშვნელოვანი ინიციატივაა, რომელიც სამართლებრივად დაარეგულირებს საკმაოდ აქტუალურ პრობლემას და სამართალდამცავთა მხრიდან რეაგირების შესაბამის მექანიზმებს განსაზღვრავს. საქართველოში საკმაოდ ხშირია უკანონო ადევნებისა თუ თვალთვალის შემთხვევები, როგორც ოჯახში ძალადობისას, ასევე სხვა ტიპის ურთიერთობებში. შესაბამისად, სახალხო დამცველის აპარატი მიესალმება აღნიშნული ინიციატივას. საერთაშორისო გამოცდილებით სტალკინგის მსხვერპლი, როგორც წესი, უმეტესად ქალები არიან ძირითადად. ისინი შევიწროებას ყოფილიან მოქმედი პარტნიორებისგან განიცდიან. საქართველოს პარლამენტში ინიციატივა უახლოეს პერიოდში შევა, სწორედ ამის შემდეგ გაირკვევა ჯარიმის ზუსტი ოდენობა და ალტერნატიული სასჯელის სახეები.